Meydanze 13 ივლის 15 საათიდან პირველად გამოიფინა და გაიყიდა სპეციალურად შექმნილი საკოლექციო ტურისტული სასაჩუქრე ღვინის შეფუთვები. სტუმრებს კი შესაძლებლობა ჰქონდათ დაეგემოვნებინათ 10 საუკეთესო ღვინო და შეეძინათ სპეციალურ ფასად. Პროექტი 10 ღვინო, რომელიც უნდა გასინჯოს სანამ ცოცხალი ხარ 15 ოქტომბერს ქართული ღვინის ფესტივალზე, სწორედ მეიდანზე დაიწყო, სადაც პირველი ბრმა დეგუსტაცია გაიმართა. მას შემდეგ ხმის მიცემა 4 თვის განმავლობაში გრძელდებოდა. პროექტში ჩაერთვნენ საქართველოში არსებული ღვინის კომპანიები, რომლებმაც წარმოადგინეს საკუთარი ღვინოები დეგუსტაციისთვის. Ინტერესი მაღალი იყო, ამიტომ ბრმა დეგუსტაცია 2 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა. შედეგად შეირჩა 10 საუკეთესო ღვინო, რომლის ერთი ნაწილი 5 ბოთლი ერთ შეფუთვაშია წარმოდგენილი, ხოლო მეორე 5 ღვინო მეორე შეფუთვაში. პროექტს 10 ღვინო, რომელიც უნდა გასინჯოს სანამ ცოცხალი ხარ, პალიტრა მედია ჰოლდინგი და ოლვაინ ჯი ახორციელებს. Მისი მიზანი ქართული ღვინის პოპულარიზაცია. მეიდანზე დღეს არის პროექტის 10 ღვინო, რომელიც უნდა გასინჯოს სანამ ცოცხალი ხარ, გამოფენა გაყიდვა. როგორც ხედავთ, ტურისტები აღფრთოვანებულები არიან იმ ღვინოებით, რომელიც გვაქვს წარმოდგენილი. ვფიქრობთ, რომ პროექტი შედგა, ეს არის საუკეთესო სასაჩუქრე ტურისტული ნაკრები ყველა ადამიანისთვის, ვისაც უყვარს ქართული ღვინო, ქართული კულტურა და ტრადიციები. Попробовали, нам предложили, мне понравилось то, что ძალიან კარგი ღონისძიება. რამოდენიმე ღვინო გავსინჯეთ. Ციამონოა, რომ ღვინო რამოდენიმე ენაზე შემოგთავაზეს. მე ყველაზე მეტად ხვანჭკარა მომეწონა. Before I came to Georgia, I heard from friends. Georgia is სანამ საქართველოში ჩამოვიდოდი, ჩემი მეგობრები მიყვებოდნენ, რომ საქართველოს ღვინის სამშობლოდ მიიჩნევა. ეს ყოველნაბიჯზე იგრძნობა. მე რამდენიმე სახის ღვინო დავაგემოვნე. ყველაზე მეტად მომეწონა ნახევრად ტკბილი, კინძმარაული. გემოც ძალიან კარგია და ხარისხიც. აუცილებლად შევიძენ ქართულ ღვინოს ჩემთვის და ჩემი მეგობრებისთვის. What is კინძმარაული?